გუშინ ჩემთან მოსულები იყვნენ კოსტა ლენუკა და თამაზარა და ისე გამიხარდა რომ აი რა ვერ გეტყვით და ჟირაფმა მიტანეს მეგობარი მოგიყვანეთო ხო და რომ იცოდეთ რომ მეგობარი მყავს პროექტში რა გაგაცნობთ და გაჩვენებთ აუცილებლად და კიდე მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა ვისაც გონია რომ მეორე სეზონისგან განსხვავებული ადამიანი ვარ არა ზუსტად იგივე ვარ უბრალოდ ამ სეზონზე სხვა მოცემულობა მაქვს და როგორ აგიხსნათ ხოლმე მართლა ვერ ხვდები იმიტომ რომ ფიქრობ თუ რაღაცების დანახვა არ გინდათ უბრალოდ ვერ დაინახავთ და ვფიქრობ ხოლმე კიდე რომ იმიტომ რომ მაგალითად ისეთ ადამიანს ვუდგავარ გვერდში და სოლიდარობას ვუცხადებ თქვენ არ მოგწონთ მაგის ფონზე მის რომ დამაჰეითოთ მაშინ მგონია რომ ჩემი გულშემატკივარი არასოდეს ყოფილიყართ რადგან თქვენ იცით ჩემი ხასიათი და ჩემი დამოკიდებულება ადამიანის ემოციებთან დაკავშირებით შესაბამისად მე ვფიქრობ კი მართლა ვფიქრობ რომ სალომე ძალიან ემოციურ მდგომარეობაში არის ამ ეტაპზე ძალიან დიდი ჰეითი აქვს გარედანაც და შესაბამისად ვფიქრობ რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში რაც მოხდა სალომე მართალია ამ საკითხთან დაკავშირებით და შესაბამისად მე მას ნამდვილად დაუჭირე მხარი კი ეგეგრეა. იმიტომ რომ მე იქ ვცხოვრობ სახლში და ძალიან კარგად ვიცი მის ემოციური მდგომარეობა და შეიძლება თქვენ ეკრანებიდან ვერ აღიქვამთ. და ბულინგი ძალიან ცუდია. ამაზრზენის სიტყვები ძალიან ცუდია, ჩვენც ადამიანები ვართ. მე იქ საერთოდ ვერაფერს ვერ თამაშობ. გარდა იმისა, რომ შემიძლია ვითამაშო like dislike ceremonial-ზე დაფასთან.